მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო და ჩვეულებრივი ტარო რაიდერ-ვეითის კლასიკური ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო წინა საახალწლო დღეებში? Რა რჩევების მოცემა უნდა სამყაროს თქვენთვის? Da, rarce webs, da, ra, miniș nebebs, gigzamnit, arus, sașuale pit. Da, miniș nebebs, gigzamnit, risi, risi, tkmau, da, sam, arus, tkmau, twist, ina sa, halpo, drepsi. Rugul ne moi, kcet. Nahota, ba, șele, git hot. Rugul kheda, ot, pirvelek, și nahot. Dinare, ob, sa, jaro, gașla, da, tkmau, da, garantia, zvervic, leviru, ușualot, tkmau, zi, asrul, de baies. Vinaidan ezari sajaro gashla, tkven khart zalyan bevni, gadakhedet, aba ramdeni gamomtseri qvavs ukve arkhze da informatsia ki aris erti. Modit ganeqvet pozitivurat daros mimart, rom ikneba qvelaperi kargat, imito ro pozitivuro ganqobas zalyan didi mnishnoloba aks. Chveni momavlistvis. Წარმოიდგინეთ, რომ აი პოზიტიური აზრები, ეს არის იგივე სცენარი თქვენი ცხოვრებისთვის. Პოზიტიური აზრები, პოზიტიური გეგმები, პოზიტიური მიზნები, პოზიტიური განწყობის დროს ადამიანის ენერგეტიკული ვიბრაციები არის ძალიან ცივი მაღალ დონეზე, ხოლო ნეგატიური აზროვნების დროს არის ძალიან დაბალ ვიბრაციებს ამ ენერგოინფორმაციული ველი. Და ასეთი მდგომარეობის დროს ადამიანის ცხოვრებაში იჭრება ძალიან ბევრი ნეგატიური მოვლენები, ასე რომ გაითვალისწინეთ, არ გინდათ ეს უარყოფითი ფიქრები. Რამდენჯერაც მოვა უარყოფითი აზრები, უარყოფითი ფიქრები წარსულიდან, წარსულის მოგონებებიდან, იმდენჯერ გამოიფხიზლეთ თავი და უთხარით თქვენსაც, მე ვარ ეხლა აქ, მოხდა ეს ყველაფერი წარსულში, წარსულს არაფერი აღარ ეშველება და იცით რა არის, მიიღეთ აი წარსულის გამოცდილება, როგორც თქვენი სიძლიერე, თქვენი იარაღი. Თქვენ ხომ გაძლიერდით ამ ყველაფერზე, ხო? Ეს შეცდომა იყო თუ თქვენ რაც გაგიკეთეს აი ამ ვერაგმა ადამიანებმა, ასე ვთქვათ, ეს ხო ყველაფერი იყო გაკვეთილი. Სამყაროს მეერე გაკვეთილი და მშვენიერია, მეერე გამოიყენეთ ეს თითეული გაკვეთილი. Პირიქით უნდა გიხაროდეთ. Გიხაროდეთ, რომ აი ესეთი დაბრძენებულები, ესეთი დაჯგვიანებულები თქვენ გაქვთ უკვე საშუალება, რომ ასე ვთქვათ, სცენარი დაწეროთ თქვენი მომავალი ცხოვრებისთვის. რატომაც არა მის მაგივრად, რომ დაუშვათ ჩაუღმავდეთ წარსულს. დაწერეთ ხვალინდელი დღე, წლის პროგრამა, დაგეგმეთ პოზიტიური რაღაცა მიზნები, შექმნით. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორები. ეს შეიგნეთ. Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორები. Როგორც ჩვენმა ჩარლი ჩაპლინმა დაგვიტოვა, ეს სიბრძნე და მართლაც არის სიბრძნე. ჩვენზეა დამოკიდებული ყველაფერი. Კი, როგორ არა, არიან ადამიანები, არიან სიტუაციები, რომლებიც ჩვენს ცხოვრებას ხლართავენ, რაღაცნაირად მიმართულებას უცვლიან, მაგრამ ეს ყველაფერიც სამყაროს გარეშე არ მოხდებოდა, სამყაროს ჩარევის გარეშე. Და ეს ყველაფერი ხდებოდა და მოხდა თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Ასე რომ ყველაფერი რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, წარსულში რაც მოხდა და ეხლა რაც ხდება, ეს ხდება ყველაფერი იმისთვის, რომ რაღაცა გავიგოთ, რაღაცა დავინახოთ. უკეთესობისკენ წავიდეს ჩვენი ცხოვრება. ამას გამოყენება სჭირდება. ვინც გონიერია, ის გამოიყენებს ამას. ვინც გონიერია. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, ანუ რაზე ვსაუბრობთ, რისი თქმა უნდა ტაროს წინა საახალწლო დღეებში, რისი თქმა უნდა, რას გირჩევთ. Მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ, ა ბატონო. გამოჩნდით კიდევაც ასეთნაირად, დიოგენე თავის ლამპართან ერთად. Რაღაცა გზებს ეძებთ, გამოსავალს ეძებთ, როგორ მოიქცეთ, რა ქნათ ამ ჩიხური მდგომარეობიდან, რა გეშველებათ და ასე შემდეგ. Ნუ დაიბნევით, გამოფხიზლდით და საკუთარ თავს უთხარით, რომ ყველაფერი წარსულშია და რომ არაფერი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ აცნობიერებთ უკვე თქვენს მდგომარეობას და დაძაბვის გარეშე. დაძაბვის გარეშე, აიცით როგორ გააკეთეთ,
ai răgază meditațiul tehnica tu îți zălian cărgia, lotsvebis, upaloșe mici alici egiptiliat că naușa tutrat cu instaus, antat egiptiliat tutrat cu instaus ro, mefredav chemtavs acta, fredav realobas, fredav chemtavs acta, fredav realobas, anu atsnobire tut cu situațias. Nahet, apam nahut camusavali ac, camusavali. Ehla nahet rahteba, act cu un gact mizani, ceana picri, magram am stui sapuzueli araris, kibadon, est cu un cicit, rum sapuzueli ragața tota murt eulia. Nahut ehla, șemde cregur gagzel deba. Coșmaridan gamosla, camodihat coșmaridan. Rugos coșmarul este izmirită în ademeniu, spătruț amohte bataroid, cu suvaime esraigo, da, hmers matoba suvaunebaro, rak argiero este izmarigo, a este izmarivit ceaiulis, da ceaiarak idevat, coveri ce mi sitva natkami, esuket arsulia. Azm oț, uket arsulia, da mama valit guacșen held, vizurunut am mama valzerum, șevikmnat, ceni mama vali, gamov zerț oț, ceni mama vali, ceni pozitivuri. Pic repet. Mevhedav chem tavs da vhedav realobas. Ogondats ar chaidzirot pikrebshi. Ai es aris qualapris mteri. Ris ircheva unda tkventvis daros. Damqvirvebeli. Unda daakvirdet situatsias. Rogorc maqurebeli. Maqurebeli spectacolul romogurabs, aise, dadekit shors, dat kveni monatsile obit, gadahedet tkvens, ehlandel tshovrebas. Rahteba, ra situatsia, vinarian tkvens garshemom qopni adamianebi, ra undat imat tkvengan, ras moitkhoven tkventan. Kho, agretve miaktsiet quradgeba, vinc aris, ase vtkvat, rogorc energetikuli vampiri tkvens mimart. Mas miaktsi zalyan didi energiebi tkvengan. Amitom armiset sașualeba, taiciret distanția, araqet, araqet zinavdus chemtkhovashi tkvens amoegebit mis ankesse, da tsaiqebs energias, da es energiis ageba pirdapir dakavshirebuli ikneba tkveni tsarmatebis dakargvastan. Amitom nuravis numisemt uklebas, nurt situatsieps, nurt adamianeps, rom tkvengan energia tsaiqon. Eseni arian chveulebrivi demonebi, energo vampirebi, energetikuli kankarebi. Ai erti da igivia es qela sinonimebia chanxart tken aknabits verdgant finansebtan dakavshirebt ragat iseti stagnatsiuri mdgomareoba gakt da akamovida samartlianobis arkani risi tkma unda samartlianobas tkentvis tken chovrebashi dadga momenti rotsa ragat samartlianot unda miigot ekhla ki unda shevekitkhot tsriul daros samartlianat, ra simsakhurebt tkvens samartlianat, apam nakhot. Ra simsakhurebt samartlianat, nakhot. Momavlidan ra modis. Da ekhla ak gamochteba samqaros rchevebits, gamoqovebit da tsalkvecha dinebebits. Tsriuli daro ai aseti metqvelia. Rato maris activoba esen dabaldoneze. Zalian dabaldonezia. Meti activoba, meti mokmedeba. Meti sitsotskhlis unarianoba, meti interesi. Tshovrebis mimart da konkretuli situatsiis mimart. Ise imokmedet rom tan tsin gaikhedot, tsin ganjridot. Tkveni qoveli nabiji. Ra sheileba mogitanot im nabijma. Tsqalkhesha dinebebi unda gaithvalisinot. Mokret dadga tkven tshovrebashi ragatsa ახალი პერიოდის ახალი პერიოდი დგება ახალი ციკლი 10-იანი ციფრი 10-იანი მოქმედების დროა მოქმედების დროა წყალქვეშა დინებებში ჩანს მინიშნებების სახით დიდი წარმატება მიზნის მიღწევა კვერთხების ტუზია მოვიდა რომელიც ჯერ თქვენ არიცით თქვენთვის არ არის ცნობილი მაგრამ თქვენს მოქმედებას თქვენს აქტივობას აუცილებლად მოყვება აი ეს ტუზის კვერთხი ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ტუზის კვერთხი. ტუზის კვერთხი მოგიტანთ დიდ სიძლიერეს. Ამოვიდა კვერთხების მეფე. Აი.
ამოვიდა კვერთხების მეფე. Მოკიდან სიძლიერეს, წარმატებას, პედესტალზე ამაღლებას, რაღაც დაწინაურება ჩანს სამსახურში. Არ არის გამორიცხული, პირად ურთიერთობაში ძალიან გაგიმართლოთ. Აი ეს როგორც მინიშნებები სამყაროდან, წინა საახალწლო მინიშნებები, ასე ვთქვათ. Ნახეთ, მინდა გაჩვენოთ, მერე გაჩვენებთ პროგრამას უკვე რო შედგება. Და ზოგადად როგორ გხედავთ თქვენ მომავალ ახალ წელს? Ყველაფერი ცუდი წარსულში გადადის, ეს ძალიან კარგია. Და არ გინდათ ბევრი ფიქრი, ბევრი ფიქრი არ გინდათ, რაღაც ორი არჩევანი გამოჩნდება მომავლიდან და ამ არჩევანზე ვერ აკეთებთ. Ის აირჩიოთ თუ ეს აირჩიოთ, რაღაც ორი ვარიანტი გამოჩნდება. Აბა ვნახოთ აქ ღირს თუ არა. Აი ამ შემთხვევაში, თქვენ უნდა აირჩიოთ პოზიცია მენტალურად. Აქ ვარ და ვხედავ რეალობას. Ხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. Უთხარით თქვენს თავს და ნახეთ, ძალიან ადვილად მოვა მაგ დროს გამოსავალი, ძალიან ადვილად დაინახავთ. Და ჩანს კიდევაც გამოსავალი. გამოსავალი ხანგრძლივი სტაგნაციის შემდეგ. Და ვნახოთ ამ გამოსავალს როგორ ხედავს და მისი შედეგები. კი ბატონო. Ეს სტაგნაცია იმდენი ხანი გრძელდებოდა, რომ აი კიდევ აქაც აროზედაც აისახება. Თქვენი სიტუაცია, გინდათ გაჩვენოთ, რას რისი თქმა უნდა ტაროს. Წარმატებული არგანი ჩანს აქ ჩემოკარგებო, ეს ერთის მხრივ კარიერული თვალსაზრისით ჩანს დიდი წარმატება, აქ ამოვიდა მონეტების მეფე. Ვისაც პირად ურთიერთობასთან აქვს ჩაფიქრებული და აი პრობლემატური აქვს პირად ურთიერთობა ჩანს, ძალიან ძალიან კაი, კარგი ვიღაცა, ფინანსურად ძლიერი, კარგი მეუღლე რო იქნება, კარგი მამა რო იქნება და კარგი შვილი რომ არის თავისი მშობლებისთვის. Აი ესეთი პიროვნება ჩანს და არ დაკარგოთ, ქალბატონებო, განსაკუთრებით თქვენთვის ვამბობ, არ დაკარგოთ ეს პიროვნება ხელიდან არ გაუშვათ. Ეხლა მოკლედ ბევრს აღარ გავაგზავნებ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. Გაჩვენებთ აქ სიტუაციას, როგორც პროგრამა, რა პროგრამა შედგა. წინა საახალწლო მინიშნებები ტაროსგან. კვერთხები, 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 კვერთხები. ენერგია, ენერგია. სტიმული, სტიმული ძალიან დიდი. ხნეობა, ტუზის კვერთხები, მიღწევა ჩანს აქ, თქვენი ჩანაფიქრიც მიღწევა, აბა ტყუილა არის აქტივობა, აი ნახეთ როგორი აქტივობა ჩანს თქვენი, აი შეხედეთ, ნახეთ, ნახეთ როგორ აწვევით თქვენ რაღაც მიზანს, ხედავთ? შედეგიც დგება ასეთი, ტუზის კვერთხები, მიზანს აღწევთ, კიდევ ეს დამატებით კიდე რაღაცა გზებით ჩანს ამასთან ერთად და წარმატება. Უკვე რაღაც ტახტზე, მჯდარი ადამიანი ჩანს, ხო? კვერთხების მეფეა უკვე, ეს უკვე შემდგარი პიროვნებაა, უკვე დაბრძენებულია, გამოცდილებებით დაბრძენებული ადამიანია. Აი სწორედ აი ეს არის. Განეწყვეთ პოზიტიურად, დაგეგმეთ, სცენარი დაწერეთ გონებაში და ატრიალეთ ეს სცენარი ვიზუალიზაციის პრინციპით, აი ეს პოზიტიური, წარმატებული კადრები თქვენს თვალწინ და ეს ყველაფერი არის ასრულებადი, ოღონდაც მთავარი პირობა, რაც უნდა შეასრულოთ და რაზედაც უნდა იმუშაოთ. Ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. Უთხარეთ ხშირად, როცა გაგიტაცებთ, როცა ჩაიძირებით, აი რაღაც აი ამ წარსულ ძალიან ძალიან ნეგატიურ ფიქრებში. იმიტომ რომ ეს არის ენერგეტიკული ქანქარები, ეს არის დემონების ზეგავლენა თქვენზე, იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ არ განებებენ თავს. მართალია მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ აზრობრივად ისინი მაინც თქვენში არიან. Არაფრის მომტანი აღარ არის ეს, ხო? Დატოვეთ ისინი წარსულში, გაუშვით წარსულში, დაწერეთ სცენარი გონებაში და იმოქმედეთ ამ სცენარით. აი ესეთი მინიშნებები, ესეთი პროგრამა მოვიდა თქვენთვის. Წინა საახალწლო მინიშნებები, წინა საახალწლო რჩევები თქვენთვის და პროგრამა თქვენთვის. შეგიძლიათ დასკრინოთ. Მოდით, აი ეს მოქმედების არკანი არ გვინდა, უკვე შემდგარი, კადრი გვინდა ჩვენ. აი ეს პროგრამა. Პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. წარმატების სამი არკანი. Პროგრამა. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ. Ანუ წინა საახალწლო რჩევა, წინა საახალწლო პროგრამა, აი ასეთია. გისურვებ წარმატებებს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას.
Unde se găsește cei mii telefoni numere? Hotit schrat schrat, hotit schvidi schvidi, sami otchi sami. Vii mă urmă. Hotit schrat schrat, hotit schvidi schvidi, sami otchi sami. Tami regat WhatsApp și Viber și Messenger și sadat gnebat, Skype și Telegram și dau cu atrosati, dar când tu scăpșalo, dar tot când savi, șeki tu hai zet când iei chartul obit. Minda gisurot jumpte luba, bedinire ba cargat opna, dar armat e bolii, armat e bepista, bedinire bise momtane copili gos. Mama vali ahalit zeli. Video actualuri ikne bag. Oltis rutsam nakhveli nakhavs ai am dasataurebit. Zels, mama val zels. 2 წლის მერე, 3 წლის მერე, 10 წლის მერე მთავარია ჩვენი არხი იყოს მშვიდობიანად. Თქვენი გამომწერების საფუძველზე, თქვენი მოწონების საფუძველზე, რამდენადაც თითოეული თქვენი მოწონება ჩვენი არხის სიცოცხლეს ახანგრძლივებს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.